გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ სოსო ნებიერიძე, მოგზაური ბლოგერი და მოგესალმებით ჩვენი საყვარელი დედაქალაქიდან თბილისიდან. მე მინდა მოგიყვე ძალიან საინტერესო მოგზაურობების შესახებ. უკვე წლებია რაც სოფლიოს გარშემო მოგზაურობ და ძალიან ბევრი საინტერესო ფოტო ვიდეო მასალა და ინფორმაცია დამიგროვდა. ამიტომ დღეს სპეციალურად დროების მაყურებლისთვის მინდა გავაკეთო ესეთი სიუჟეტი და განახოთ თუ სად და როგორ ვიმოგზაურე ამ წლების განმავლობაში. ახლა დავჯდები და მოგიყვებით ყველაფერს დეტალურად რა და როგორ გადამხდა და გაჩვენებ ძალიან საინტერესო კადრებს. ჩეული მოგზაურობა იყო კენიაში. კენია გახლავთ აფრიკის კონტინენტზე, არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ქვეყანა. ზოგადად კენიაში მოგზაურობა ძალიან კარგია მიგრაციის პერიოდში, როდესაც ცხოველები მიგრირებენ, ეს არის ივლისი-აგვისტოს პერიოდი და სწორედ ამ დროს ჩავედი და ეს არის გარანტია იმისა, რომ თქვენ ნახავთ ძალიან ბევრ ცხოველს ერთად. კადრებსაც უყურებთ, ეს არის რეალობა, მეგობრებო, და ეს ნახე საკუთარი თვალით. ეს ხდება კენიაში, ჟირაფ მეინორ არის ესეთი სასტუმრო, სადაც ყავთ ეს ჟირაფები და ზრუნავენ მათზე და მათი გადარჩენისთვის ფუნქციონირებს ზოგადად ეს სასტუმრო. უამრავი ტურისტი სტუმრობს სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ამ სასტუმროს და აქ მოხვედრა არის ძალიან რთული, რადგან სულ 12 ნომერი აქვს და მოთხოვნა არის საკმაოდ დიდი. წარმოიდგინეთ, გები 7 საათზე გადიხარ აივანზე და ხვდება ეს ჟირაფი, რომელიც ელოდება რომ აჭამო საჭმელი. შემდეგ უკვე ჩადიხარ სასაუზმოდ, სადაც ფანჯრებში ესე შემოყოფენ თავს და შეიძლება ითქვას შენთან ერთად საუზმობენ. განსაკუთრებით სასიამოვნოა, როდესაც მეორე ნახევართან ერთად ხარ ესეთ გარემოში. არის სუპერ რომანტიული ადგილი და მე შემეუღლესთან ერთად ვიყავი და მოკლედ ძალიან დასამახსოვრებელი დღე იყო ჩვენს ცხოვრებაში და ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო დღეც. ეს გახლავთ ამბოსელის ეროვნული პარკი, სიდიდით მეორეა კენიაში. აქ ბევრი ცხოველის ნახვა შესაძლებელი და განსაკუთრებით აფრიკული სპილოებით არის სახელგან თქმული. მართალია მასაი მარას ეროვნულ პარკს ვერ შეედრება ცხოველთა რაოდენობით, თუმცა ის სხვა მიზეზებით არის ცნობილი და მაინც იზიდავს ტურისტებს. ერთ-ერთია კილიმანჯარო, ყველაზე მაღალი მწვერვალი აფრიკაში, ასევე ამბოსელში ტიპიური აფრიკული გარემოა, რაც მეტად შთამბეჭდავს ხდის აქაურობას. უკვე ნახევარი საათია აქ ვთქავართ, რომ ილოებმა გადაწყვიტონ გზის გადაკვეთა და როგორც იქნა მიიღეს ეს გადაწყვეტილება და ეხა გადაკვეთავენ გზას და გადავიდებთ. ეს არის საუკეთესო ფოტო, რაც კი ოდესმე გადამიღია და იშვიათია, რომ ზოგადად ესე გაგიმართლოს. სოფლიოში ყველაზე სწრაფი ცხოველი და კილიმანჯარო ერთად, ეს ის იშვიათი სანახაობაა, რომელიც ამბოსელის ეროვნული პარკში შეიძლება ნახო. რაც შეეხება მასაი მარას ეროვნულ პარკს, აქ ცხოველთა რაოდენობა გაცილებით მეტია. ო, ტიპი რა სათკას ნახით. ო, მამაკი და იმალდელენაა. ახორობს 4 ოჯახი. და ახლა მივარ რომ დაგეთვალიერებინან თავიანთი სახლი. წარმოიდგინეთ, რომ ადამიანები 21 საუკუნეში ცხოვრობენ საერთოდ ცივილიზაციას მოწყვეტილი, არ აქვს შუქი, არ აქვს კომპიუტერი, არ აქვს ტელეფონი, საერთოდ არაფერი, რაც 21 საუკუნეში ნორმალურ პირობებში ყველა ადამიანს აქვს. და მათთან ვიზიტი იყო ძალიან განსხვავებული და ძალიან დასამახსოვრებელი, კადრებსაც ხედავთ ალბათ. დამათვალიერებინეს ეს თავიანთი საცხოვრებელი სახლები, რომელსაც რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ქალები აშენებენ. მათი წესი ესეთია, რომ როგორც ლომები ცხოვრობენ, ზოგადად მამრი ლომი არ ნადირობს და დედრი ლომი ნადირობს და შემდეგ მის ნანადირებს ჭამს მამრი ლომი და მამრი ლომი იცავს მდედრებს საფრთხისგან. აი ეს გადმოაქვთ მათ თავიანთ ცხოვრებაში და ქალებს მოკლედ ამუშავებენ და თვითონ კაცები ძირითად არაფერს არ აკეთებენ.
კენიამ ხელაშ დაბეჭდილება მოახდინა ჩემზე და ზოგადად აფრიკამ გადავწყვიტე რომ როდესაც დავბრუნდი გადავწყვიტე რომ ისევ აფრიკაში წავსულიყავი და ამჯერად ავირჩიე ნამიბია. არსებობს აფრიკაში ქვეყანა რომელიც არის სუპერ უსაფრთხო, განვითარებული, თანამედროვე, მოწესრიგებული და მოგზაურობისთვის იდეალური და ამავდროულად ისეთი ექსოტიკური როგორც აფრიკის სხვა ქვეყნებია. პირველ რიგში რაც ჩასვლისთანავე თავში მომხდარ ქვეყანაში ეს არის ძალიან განვითარებული ინფრასტრუქტურა, გზები არის საოცრება. გადადის ნახე უამრავი ცხოველი და სწორედ აქ შემხვდა ისეთი კადრები რომელიც ყველას გაქვთ ნანახი მულტფილმში მეფე ლომი, აი ზუსტად იგივე ანალოგიური იყო რეალობაში გადმოტანილი. უამრავი ცხოველი იყო შეკრებილი ერთად პატარა წყლის გუბესთან, მათ შორის ლომიც რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყო, რომელიც არაფერს არ ვნებდა დანარჩენებს და რაღაცა ეს ჰარმონიულად თან არსებობდნენ. თუ როდესმე ნამიბიაში გადაწყვეტ მოგზაურობას, აუცილებლად უნდა იმოგზაუროთ საკუთარი მანქანით, რომლის ქირაობაც იქ პრობლემას არ წარმოადგენს. უნდა შევიდეთ და ავიდეთ ზემოთ. და აქაურობის კიდევ ერთი დამახასიათებელი სწორედ ეს ხე გახლავთ, ეს არის ქვივერთრი, ესე ქვია, რომელიც ნამიბიასა და სამხრეთ აფრიკის ტერიტორიაზე გვხვდება და ერთგვარი ტყე გახლავთ აქ ნამიბიაში. სოგადად ნამიბია ძალიან ცნობილია ორიქსით, ნამიბიის გარემოს სასწაულად ერწყმის და საოცარი სანახავია. ერთი სიამოვნება, როდესაც ნახულობ უდაბნოს და ოკეანის შერწყმას და სწორედ ნამიბიაში შეგიძლიათ ამის ნახვა. და ფუნდამენტალურად მოკლედ ეგვიპტეში და მეჩვენებინა ძალიან განსხვავებული ადგილები ჩემი გამოწერებისთვის. წავედი სივა ოაზისში, არის ესეთი ადგილი, რომელიც კაიროდან დაახლოებით 10 საათის საბაგზაზია. ეს არის პატარა დასახლება, რომელიც არის შუა უდაბნოში. წარმოიდგინეთ ირგვლივ რამდენიმე ასეული კილომეტრი საერთოდ არაფერი არ არის გარდა დასახლებისა, არის მხოლოდ უდაბნო. ასევე საოცრება იყო საჰარას უდაბნო, სადაც ივაუზისიდან წავედი და იქ შევხვდი მზის ჩასვლას და ჩაი ავადუღეთ, რაღაცა სისხლი დავანთეთ და მოკლედ საოცარი სანახაობა იყო. ასევე ჩემი მიზანი იყო მენახა იქ მარილის ტბები, პატარა ტბებია, სადაც მარილის შემცველობა იმაზე მეტია ვიდრე მკვდარ ზღვაში და ძალიან კარგი სანახავია, საოცრად ფოტოგენურია და მინდოდა რომ იქ გადამეღო ფოტო და სხვადასხვა ამ ფოტომ ძალიან დიდი გამოხმაურება ჰპოვა ჩემს სოციალურ ქსელებში და ერთ-ერთი გარდამტეხი აღმოჩნდა ჩემი ინსტაგრამისთვის. უამრავი გეგმა მაქვს, უამრავი ადგილი მაქვს აღმოსაჩენი და იმედია დროებაც იქნება ჩემთან ერთად შემდგომ მოგზაურობებში და გაგაცნობ ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავ ადგილს.